Telekompania Borjomis nominatsiashi tslis uratghebiani respondenti me vasakheleb. Borjomis Joe Hospitalsis samedicino tsentris managers Irakli Diasamidzes, radgan is qovoltvis mzadaris itanamshomlos chventan. Me piradat ar maghsendeba arts erti shemtkhova rom mas chventvis uari etkvas intervyuze an chventan shekhvedraze. Igi mashinats ki gokhmareboda rodesas tavadat zalyan dakavebuli iqo. Telekompania Borjomis nominatsiashi tslis uratghebiani respondenti gadimoqtsen. Tkven gadimoqtsen. Tkvens logoti gaformebul chikas gadmoqtsen. Zalyan dit madlobas mogakhsenebt chventan tanamshi. Didi madloba, madlobi. Madlobt. Zalyan sasiamonova nominatsiashi gamarjoba, didi pativia da mogakhsenebt ro qovltis sadvar vitanamshromlo aktivurat. Simartle gitkhat moulodneli iqo zalyan da sasiamono. ჩვენი შემდეგი რესპონდენტი მანანა ჯავახიძეა. დატვირთული რეჟიმის მიუხედავად მას გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე უარი არასოდეს უთქვამს. ხშირად გადაცემის ჩაწერამდე 10-15 წუთით ადრე დაგვირეკავს და მაშინვე ტელევიზიაში მოსულა. ის მთელი წლის განმავლობაში ასე აქტიურად თანამშრომლობდა ჩვენთან. ამიტომაც მივანიჭეთ ნომინაცია წლის მეგობარი რესპონდენტი. Stockings are hung with care, the children sleep with one eye open. Well, now there's more than toys at stake, cause I'm older now, but not done hoping. See, I'm on a bit of time, I'm sure you'll call us and maturist quintans at quints are so this argued come to worry, took his amartly and archivist, Borjum Sayon Shira, I'm going to see a hook at a big old Tiskaki Shukabi at Holmeda, or an OS Tanam Shroom, Lubamir Gurz, it's the Albert Dametak, maybe Trumaris, or ხრივი და ძალიან ძალიან გამახარეთ ახლა თქვენ მე ამ ნომინაციით და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა შემდგომი მომავალი წლების განმავლობაში. წლის მეგობარი რესპონდენტი ამისთან საპატიო ნომინაციას მანიჭებთ. მართლა ძალიან გამახარეთ ხოში პროცესი. დიდი მადლობა ყველას. Telekompania Borjomis მომდევნო ნომინაციაში გამარჯვებული ახალდაბის რწმუნებული მარადი ჩადუნელია. ადამიანი, რომელმაც ჯანმრთელობის მდგომარეობის და გაუსაძლისი ტკივილების მიუხედავად გადაცემაში მონაწილეობაზე უარი არ გვითხრა და მთელი გადაცემა ფეხზე მდგომმა გაატარა. გადაცემის ბოლომდე ტკივილს გმირულად გაუძლო. Telekompania Borjomi გაჯილდოვებთ ნომინაციაში წლის თავგანწირული რესპონდენტი. თავგანწირული, ესე იგი ახლა გაგიშვირებით იქ მოვიყავით როგორა? აი, წელი გადაცემა ფერზე რომ გაატარეთ. ამის და შეეწირეთ ჩვენს გადაცემას, აი ამ. ეს კიდე ჩვენი ლოგოიანი ჭიქა საჩო. დიდი მადლობა. დიდებული ხალხი, დიდებული ხალხი. ახლა რაღაცა ფონდა უკეთებ და ფორმა არ არის ეკუთი დაბალი. გარიაბული მასა შეგვიძლოთ ვიყავი და ეს ჯოხი დავდიოდი ისეთანაც ვიყავი და ძლივს ავდგებოდი 5 წუთი დავჭდებოდი თან რეზო კიდე კაი რეზო კალაძე იყო თორე ვერ გავძლებდი ხო გეუნე შენი შემარტებით რეზო შემარტებით როგორ შეკნა გავძელი და მოკლედ კარგი გამოვიდან ძლიერობაში მაგრამ და სხვას მოითხოვს სხვა და შეიძლება მედი მაქვს რომ თავგანწირო აღარ დაგჭირდებათ რომ ჩვენს გადაცემებში მონაწილეობა მიიღოთ ჯანმრთელობას გისურვებთ მომდევნო წელს ასრულებთ ჩაპალურიას ხე ბორჯომში გილოცად ბორჯომელებო ახალწელს 2015 წელი ყოფილიყო სიკეთის ბედნიერების სიყვარულის ხვავის ბარახის და ერთმანეთის ჩახუტების ერთად ყოფილი გილოცად და ასე ლამაზები ყოფილიყავით უყველანი კოც Telekompania Borjomis nominatsiashi tslis khalisiani respondenti me vasakheleb. Borjomis sasporto skolis direktors Goga Melikidzes, radgan igi aris qolaze pozitiuri, qolaze khalisiani da qolaze mkhiaruli respondenti. Gamarjoba, batono Goga. Telekompania Borjomis nominatsiashi tslis khalisiani respondenti gaimarjobt. Tkven gadmogetsemat es diplomi da chveni logoti gaformebuli chika. Ugrumesi madloba. Zarmatebebis madloba. Ugrumesi madloba. Khatashoris, khatashoris pirveli
პირველი საჩუქარია და პირველი სიურპრიზია, რომელიც გადმომეცა ახლა მთელი ჩემი წელწადნახევრის განმავლობაში, როცა მე აქ ვარ და აქ მუშაობ და აქ მოღვაწეობ ტელევიზიიდან. უღრმესი მადლობა. ძალიან ლამაზია და პირველი თუ ამ ჩიქით ხშირადთვის არ გიგულო. უღრმესი მადლობა მინდა მოგიხადოთ პირველ რიგში ბორჯომის ტელევიზიას. უღრმესი მადლობა ამ ნომინაციაში წარდგენისათვის და ამ პრიზების გადმოცემისათვის, იმიტომ რომ ჩემი პირველი პრიზი არის ამ წელს და ძალიან მაყოფილი და ძალიან ბედნიერი ვარ ამ საჩუქრისთვის. ძალიან მოუხდა ჩვენს ოთახს და ნუ ჩიქეს რა თქმა უნდა 400 და მეც მომიხდება ძალიან. უღრმესი მადლობა ყველაფრისათვის და მეც ყველანაირად და ყველაფრისთვის ვდებიო თქვენს გვერდით და ბორჯომ ქალაქის გვერდით იყო ყოველთვის. და ბოლოს, წლის საუკეთესო რესპონდენტის ნომინაციას გადავცემ ბორჯომის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს ლევან დევიძეს. ის არის რესპონდენტი, რომელიც არასდროს ამბობს არ მცალია. არასდროს დამავიწყდება არჩევნების პერიოდი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაკავებული და გადაღლილი იყო, ჩვენთან კომენტარზე უარი არასდროს უთქვამს. ხშირად ყოფილა სტუდიაში გადაღლილი და ღამენათევი. ასე გრძელდებოდა წლების მანძილზე. ის არის ძალიან ყურადღებიანი და ჩვენი ტელევიზიის ყველა ჟურნალისტისთვის საყვარელი რესპონდენტი. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე ლევანი დამესახელებინა ნომინაციაში წლის საუკეთესო რესპონდენტი. გილოცოთ, საახალწლოთ, ტელეკომპანია ბორჯომა გაგიკეთათ. ცირე სურპრიზი და დაგასახელეთ ნომინაციაში. წაიკითხეთ. საუკეთესო, რა პატივია ღმერთო ჩემო? რა პატივია? უღმესი მადლობა. დაგეხმარებით თუ გნებავთ. ვაჰ, გარეთვალისთვის არა, მაგრამ ჩემთვის რო იყოს. საჩინო რო გამახსენეთ რა ხე რა მოუხდა ხო ბონი უდავთ ხელმოწერებიც უხდება სახელი მოარი უხდება ნომინაცია უხდება და რაღაცი რა გითხრათ მადლობა დიდი მადლობა მე ჩაისტი ვარ ზოგადად თქვენ ალბათ იცით შეგიძლიათ მივიცათ ჩაი მაგჩიქით აი და ექსკლუზიურად ტელეკომპანია ბორჯომის მაყურებლებისთვის ჩვენ გამიმარჯოს ტელეკომპანია ბორჯომს და ბორჯომის საოლქო საარჩევნო კომისია. წარმატებას გისურვებთ. კიდე ერთხელ გულითადათ და რაღაც ჩემს ყოველთვის სასიამოვნოა თქვენთან ურთიერთობა და ყოველი ჩემი თქვენთან შეხვედრა გადაჭარბებული არ იქნება თუ ვიტყვი რომ რაღაც ახალ გამოცდილებას მძენს ადამიანებთან ურთიერთობის კამერაზე მიკროფონს რო თავი დავანებო. გაიხარეთ და წარმატებას გისურვებთ. აბა თქვენიც. ჩვენთვისაც სასიამოვნოა ნამდვილად. ოხო, ოხო. უცხოდ გითხრათ მოულოდნელი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენ აქტიური თანამშრომლობა საარჩევნო პერიოდზე მთხოვა ხოლმე. მადლობა რომ არა საარჩევნო პერიოდში. მე ფიქრებისთვის მომდიოდი. მე ვფიქრე რაღაც ისეთი მეგობრული რაღაცა ისეთი რაც სამსახურეობრივს არ უკავშირდება. დიდი მადლობა თქვენ ოპერატორებს, რომლებიც იშვიათად ჩანან ხოლმე კაცი თითქმის არასდროს და დამდე გახალწელს გილოცავ და ყველა საუკეთესოს გისურვებ და გისურვებთ რომ 2015 ძალიან ძალიან მაგარი წელი ყოფილიყოს თქვენთვის და ყველა ეს ჩანაფიქრი, იდეა და სურვილი რაც გაქვთ და დარწმუნებულია ბევრი საინტერესო იდეა გაქვთ ყველა განგეხორციელებინოთ და თუ რაიმეში ჩვენი და ჩემი პირადად წვლილი იქნება შესატანი მიგვიდა თქვენს გვერდით.